გამარჯობა. დღეს გარეთ ვართ, იმიტომ ისეთ კერძს ვამზადებთ, რომ მაგას გარეთ მომზადება უხდება ამ კერძს რა. ჩემი თვალსაზრისით ყოველ შემთხვევაში. ისეთი მწირია ჩვენი ესე რომ ვთქვათ მაგი და რავი სავარაუდოდ უნდა მიხვედრილიყავით რა სასვაკეთით. და ჩვენი აზრი ამ შემთხვევაში აბსოლუტურად ობიექტურია და მართებულია. ხინკალი. Yes. ქალაქური და ფიულური. ორნაირი ხინკალს გავაკეთებ. მე გავაკეთებ ამ შემთხვევაში ხინკლის ცომს. ხინკლის ცომი თვითონ ხინკალში არის უმნიშვნელოვანესი დეტალი. ბევრი წვალება უნდა, ჯანიც უნდა ამავდროულად და ცოდნა. უდა ცოდნაც ჭირდება. ანუ მოკლედ ჩვენ შევეცდებით მაქსიმალურად გასაგებიანით გადმოგცეთ თავარი პრინციპები ხინკლის მომზადებისთვის. პრინციპების შემდეგ პრობლემოთ შეძლებთ იგივეს გამეორება სახლის პირობებში, იმიტომ რომ ხინკალი როგორც ასეთ არ არის არაფერი რთული და ასე და ასე შემდეგ მარტივი გასაკეთებელია სახლში, თან მით უმეტეს რომ საკმაოდ ბიუჯეტური ვარიანტია რა. სახლის გაკეთების და გემრიელი და აი ხინკალი მეგონი ყველას უყვარს რა. და ნატურალური და ასე შემდეგ. ესე იგი ჩაკეპილი ხორცი გვექნება. მუჩლი სანამ ცომს მოზილებს ხინკლის. მე ხორცს ჩავკეპავ. ამას გავყოფთ ნაწილად და გვექნება ქალაქური და მთიულური ხინკალი. მე შევადარებთ რომელი ჯობია. შე რომელი გირჩევნია ეს? მე ქალაქური უფრო. მეც ყოთა შორის. წვანილის არომატი, მაგრამ მე ვასებ. და წიწაკის და ჰო. მოკლედ, ნუ ცადო და ნახოთ რა. ესე იგი ცომს დაახლოებით კილოზე უკეთებ 300 გრამ წყალს. თელ ჩემი ენერგიას ჩავაქსოვ ესე რომ ვთქვა დღევანდელ ცომში. გვაქვს საქონლის ხორცი. ეს არის უკანა კუნთის ნაწილი. ანუ ბიუჯეტური საქონლის ხორცი, არაფერი განსაკუთრებული ნაჭერი და იმაში არა, იმიტომ რომ კუნთოვანი ნაწილი ხორცის უფრო გემრიელია როგორც წესია. რა სხვადასხვა სტეიკის ნაწილები უფრო ძვირია, იმიტომ რომ უფრო რბილია. მაგრამ ყველაზე გემრიელი არის თვითონ აი ეს კუნთოვანი ქსოვილები ქმნის გემოს კერჩი რა. ეგ არის მთლიანი კერძი და თორე სუკი რო აიღო რეალურად. ძა რბილია, მაგრამ ატროფირებული ხორცის ნაჭერია და გემური თვისება აქვს ნაკლები. ხო, უფრო რბილია, მაგრამ ნაკლებად გემრიელი. და ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს საქონლის ხორცი კუნთის ნაწილი, რომელიც ძალიან გემრიელია. და გვაქვს ღორის მუცლის კონი, რომელსაც შეურევთ ერთმანეთს. და ეს ღორის მუცლის კონი, მუცლის ცხიმი აძლევს სპეციფიურ არომატს, აი მეჩხს ხინკლის, იმიტომ რომ ხინკას აკეთებენ როგორც წესია შერეული ხორცი. და ამიტომ ამ ყველაფერს ჩავკეპავთ, ერთად შეურევთ. მე ეს ცხიმი დნება მოხარშვის დროს. გარდაიქმნება წვენში და თვითონ ხორცის ნაზავიც ძალიან წვნიანი იქნება და ძალიან გემრიელი მოკლედ. ბევრი რო არ გავატრაკო. ანუ რისი თქვა მინდა და იცი? ძალიან ზესკები და ისინი რო არიან გოგოების და ბიჭების კაფეებში რო დადიან. დარწმუნებული ვარ, მათაც ძალიან უნდათ იმენა სახინკლის შეშლა და ცხელი ხინკლის ჩაკუმბარება რა. ისე როჭო. ანუ ძალიან გემრიელია რაღაც, ანუ ზოგადად ხინკალი რა, აი ხელით მირთმევაც ხინკლის. რაღაცნაირი კომუნიკაციურ ბარიერებს არღვევს, არა? ანუ ადამიანთან ხინკას როჭავ ხელით, კომუნიკაცია ასე მგონია მასთან მე უფრო მარტივია რა. თითქოს ახლოვდებით რა ერთმანეთთან. ესე იგი ხორცი დავკეპეთ. ეხლა უნდა შევაზავოთ ორნაირად. ერთი ფარში იქნება ქალაქურ ხინკალში და მეორე თიულურში. გაყავი შუაში. გაყავი შუაში. ამასობაში ცომი შეიკრა. აბა შუაზეა გაყოფილი. ცოტა ცუდა ამას. ეხლა ეხლა სწორი. ესე იგი რას უშვებით ქალაქურის ფარში? ეს არის ქინძი, ქინძი ციცაკა და ხახს უზავთ რა. თიულურში იქნება ხახვი და სუნელები. ეს იქნება ხმელი ქინძი, შავი პილპილი და ძირა. შავი პილპილის ქალაქურში იქნება, ანუ ძირა და ხმელი ქინძი არის ამ შემთხვევაში განსხვავებული ინგრედიენტები. დავკეპოთ ქინძი. პარასოდეს არ გადააგდოთ ქინძის ძირები, ზოგადად წვანილის ძირები. თუ ეს არის სალათა, მაშინ მიღებულია ძირი, ცოტა უხეში და არაკორექტული იქნება. მაგრამ თუ ქინძს უმატებთ ისეთ კერძში, სადაც ეს უნდა მოიხარშოს ან წვნიანი, ან სხვა ცხელი კერძი. თავარი გემო წვანილის არის ძირებში, უფრო ჭარბად. ამიტომ ჩვენ ხინკალში მთლიანად ვჭრით ამ ქინძს. ცირებიანად და ყველაფრიანად, რომ უფრო მდიდარი გემო მივიღოთ. ციცაკა. ესენი ციცაკა საუცილებლად მოვაცაროთ. ესენი ჩვენ არ გჭირდება და აი ესე გასუფთავებული. ციცაკა ჯერ დავჭერეთ ზოლებად. შემდეგ რო უფრო გაგვიმარტივდეს შუაზე გავყო და შევა ჯვაროთ. და მე დავიდა ჭრაი. ცოტა მეგობარი ფორმი და რო გაკეთებ.
ქალაქური ხინკლის ფარში მზად გვაქვს. ეხლა ვაზავებთ თიულურს. უმატებთ ხმელ ქინს. რა, რა მეხუარი? მაშინ ძირამო. იყო. ძირა ხმელი ქინძი, შავი პირპირი. და მარილი. აი არომატების ოხში გვარი ტრიალებს. არა ქარს მიიხდო. ესე იგი, რადგან ჩვენ გვინდა მაქსიმალურად პროფესიონალურ ხინკათან მიმსგავსებული გამოგვივიდეს. ხო და ამისთვის ძალიან უხეშცომი გავაკეთეთ. ამის გაბრტყელება რთულია. როცა აბრტყელებთ რა, თუ შეეცდებით ან ზოგადად ხინკლის ცომში, ხინკლის ცომი ძალიან უხეშია, იმიტომ რომ წყლის ძალიან პატარა შემცველობაა. და თუ ღია სივრცეში აკეთებთ მით უმეტეს, ნიავი უბერავს ამას ცომს მალე აშრობს და შეეცადეთ რომ რაც შეიძლება ჰერმეტულ შეფუთვაში ქონდეთ სანამ უშუალოდ შეხვევაზე გადახვალთ, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანია. თუ გამოგიშე რა ცომ მე ხო, გაგიდე. ხო, დაიბზარება და ვერ შეახვივ და შესაბამისად ხინკალიც არ გამოგივათ და მოგიწევთ გამოცხებას. ა დუღდა წყალი? უჩა. არ ვიცი, ვერ დავიწყე. დავი დრო მოვიდა ჩავყარო წყალი ადუღდა მარილი თლიან დავიდა კაი მოშლივი კია ის ეს თიელურია ნამდვილად თვითი ვიცა. შე რომ ეს ჭამჭი ქალაქურს ძალიან მომეწონა. პირველი ქალაქური ჭამა. აუ ძალიან კაია. თან ეს ჩაკეპილი ხორცი რაღაცნაირად იღეჭება რა. ხორცის ფაქტურა გაქვს შეკეთებული, ფარშის არა რა. აჰა. აუ თიელურიც კაია, გასიჯე თიელური. ქალაქური ძალიან კაი იყო, თიელურიც ძალიან კაი იყო გემოზე. ხინკალი არის ძალიან გემრიელი კერძი. არის ძალიან ბევრი ინტერპრეტაცია მით უმეტეს ამ ბოლო ხანებში. ქალაქური და მთიულური ხინკალი ეს არის აი სუ სხვა სამყაროა რა. ჩემთვისაც ეგრეა. ანუ ეს არის ეს არის ესეთი კერძი, რასაც მე პირადად არ შევძვლი რა, იმიტომ რომ აი ძალიან კაია ეგ. ინსპირაციის წყაროა ბევრისთვის ხინკალი, ა სიმართლე რომ ვთქვა, მაგრამ მინახავს მწვანე ხინკლები, შავი ხინკლები, ფერადი. ანუ შეიძლება კი თუ ხინკლუკები მე არავის არ გავსჭი, ძალიან კაია, მაგრამ ჩემ პრაქტიკაში რაც იყო ექსპერიმენტი ხინკალთან, ორიგინალს ვერ აჯობა ვერც ერთმა რა. კერძის პიკი მიღწეულია რა, იმის იქით უკვე. იმის იქით უკვე, ანუ სხვა რაღაცეებია უკვე ხინკალი არ არის რა. ეს არის ხინკალის მწვერვალი. უკვე მიიყვანეს ჩვენამდე ესეთ მაღალ დონემდე. არა, ანუ რამოდენიმე კერძია რა, შეიძლება ბევრი არა, მაგრამ რამოდენიმე კერძი არის, რომელსაც ანუ არ უნდა შეეხო რა. ამაზე უკეთეს ვერ გააკეთე. თავარია კონდეს კაი ინგრედიენტები და აი მონდომება რა, ხარისხი უკეთესი, მაგრამ ნახი რამდენი წელი. რა წვნიანია, ხო? აი წვენია თავარი ხინკალი. ნუ მოკლედ რა, აი ხინკალი გამოგვივიდა, ძალიან კაია, მოგწონს. ცომზე ძალიან ვიწვალეთ, მაგრამ ღირდა. დაწვალება ხო? კლასიკური შეზავებები რაც არის, ძალიან კაია. ბუნებასთან ჰარმონიული ვიდეო შემოგთავაზეთ რა. გადაღებასაც ვერ ვასწრებთ. თორე ეს რეალურად გაცილებით მეც გავაკეთებდით რა. კარგად მოკლედ რა, გამოიწერეთ ჩვენი არხი, კომენტარები დაწერეთ, თუ რამე შენიშვნები გაქვთ, რისი შეცვლა, რისი ნახვა გქონდა ჩვენ არხზე და შეცდომის დაგვარა თვითონაც თქვა.